შეხვედრის ადგილი და დრო რამდენჯერმე შეიცვალა. Ბოლოს ხელისუფლებამ დიმიტრი შაშკინი ოპოზიციასთან მოსალაპარაკებლად ნეიტრალურ ტერიტორიაზე გაგზავნა. Თუმცა ამაოდ. Ქორთიერთ მარიაჩი ხელისუფლების დესპანები ლევან ვეფხვაძის, დიმიტრი ლორთქიფანიძის ბაჩუკი გარდავეს და რამდენიმე ექსპერტის ამარა დარჩნენ. Შესაბამისად შეხვედრის მიზანი შეიცვალა და მოლაპარაკებების ფორმატიც. Ჩვენ დიალოგს არ ვიწყებ, ჩვენ აქ იმისთვის ვართ, რომ წინაპირობები თქვათ, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ყველა პოლიტიკური პარტია ჩაერთოს ამ დიალოგში. დიმიტრი შაშკინმა, რომელიც არავინც ის რა კრიტერიუმებით შეარჩია ხელისუფლებამ ოპოზიციასთან სალაპარაკოდ, მოლაპარაკებების რაუნდი მარცხით დაიწყო და როგორც ჩანს გაღიზიანებულია. თქვენ ფიქრობთ, რომ სოფლიო ეკონომიკური კრიზისი და სასამართლო რეფორმა, იგივე მედიის რეფორმა, დღეს ყველაზე მთავარი განსახილველია? კონსტიტუციური რეფორმაც არის, თუ გახსოვთ. Arada ხელისუფლებისგან მრავალგზის გაწმილებული ოპოზიცია ფიქრობს, რომ სააკაშვილი ახალ მახეს უგებს და დიალოგს არ თანხმდება. Ვინ იცის? Მაგრამ პოლიტიკა დიალოგისა და დიპლომატიის გარეშე არ არსებობს. Ოპოზიციის რა მოგახსენოთ, მაგრამ ხელისუფლებამ ყოველი შემთხვევისთვის დიპლომატებს და ექსპერტებს მაინც მოუხმო. Ადამიანი, რომელიც 30 წელი სწავლობს დიპლომატიას, რა, იმისთვის მიუღებელია ესეთი პრინციპი, რომ შედეგი არ შეიძლება მოყვეს დიალოგს. Თუ ორივე მხარეს აქვს პოლიტიკური ნება, შედეგი ყოველთვის იქნება მიღწეული. Აქ მთავარია კომპრომისების ზღვარი, აი კომპრომისების სადამდე მიდის და რის იქითაც უკვე აღარ შეიძლება კომპრომისი და როდეს თავდება კომპრომისი და იწყება ულტიმატუმები კონკრეტიკის გარეშე. ეს უკვე გავს პოპულიზმ. იქნება შთაბეჭდილება, რომ ხელისუფლება ექსპერტების პოზიციორებს. Არადა მთელი 5 წლის განმავლობაში მრჩევლები ხელისუფლებას სწორედ იმას აყვედურებდნენ, რომ მათ რჩევას კურს არავინ უგდებდა. Ახლა საეჭვოა ჭკვიან ვეზირებს ხელისუფლება იმაში დაერწმუნებინათ, რომ ოპოზიციის გულის მოსანადირებლად მაინდამაინც მსოფლიო ეკონომიკურ კრიზისზე უნდა დაეწყოთ საუბარი. Მაგას მშელობენ დღეს? Არ ვიცი, ახლა ნახავთ როგორც მეჩი შეხოშებული იყოს ოპოზიციასთან. Მეც მოვალდო ნახავ რა იქნება, მე არ გეტყვით რამის. Მე მგონი დღეს შეიძლება ვერ ვიაფია რომ ოდესმე როგორც ხედავ COVID-დან ხოლმე საპარლამენტო ოპოზიცია როგორც მე ვიცი, მაგრამ იმედი აქვს რა მესეჯები წავა ოპოზიციის არჩი ნაწილამდე. Ამის მიუხედავად საპარლამენტო ოპოზიციამ დროიხელთა და ხელისუფლებასთან სასამართლო რეფორმაზე საუბარი გადაწყვიტა. Არავინც ის რამდენად გამოუვა დიმიტრი ლორთქიფანიძეს სამართალზე საუბარი და ამას ალბათ მოგვიანებით გავიგებთ, რადგან სხდომა დახურული იყო. Მაგრამ ბუნებრივად ისმის კითხვა, სასამართლო რეფორმაზე საუბარი რამდენად ნაყოფიერი იქნება დიმიტრი შაშკინთან და ლევან ვეფხვაძესთან ერთად? Მე მოვედი კონკრეტული მიზნის მისაღწევად, რომ ახლო მომავალში, კერძოდ სასამართლო რეფორმის კუთხით განხორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით მივიღო პასუხები, იმიტომ რომ ჩემი მოღვაწეობის სფეროდან გამომდინარე და ეს ეხება ადამიანის უფლებას და დაცვას, მე დღეს უკვე მელოდება რამოდენიმე ათასეული ადამიანი იმ კითხვაზე პასუხის გასაცემად, ჩატარდება თუ არა ქმედითი რეფორმები, ქმედითი ცვლილებები. Სამართლომა დაიწყებოდა, ის მაინც გავიგეთ, რომ ხელისუფლება ოპოზიციასთან დიალოგის დასაწყებად სარეპეტიციო შეიკრიბა. Სხდომის იმიტაციისთვის, როგორც ყოველთვის, საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი შეუცვლელი აღმოჩნდა. Ქორუმი შედგა. Ჩვენი იდეა არის სწორედ ის, რომ იყოს ეს სამი პირობა, პირველი, რომ პირველი პირების მეშვეობით იყოს წარმართული ეს დიალოგი, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის პირდან, მეორე, რომ ეს შეხვედრა იყოს საქართველოს საპატრიარქოში, როგორც ყველაზე ნდობის მქონე ინსტიტუტში და მესამე პირობა ეს არის, რომ ყოველგვარი წინაპირობები ამ დიალოგის დასაწყებად უნდა იყოს ყველა მხრიდან გამორიცხული. Როგორც ხედავთ, პატრიარქის სახელით სპეკულირება მთავარი გზავნილი იქნება, რათა ოპოზიცია დიალოგზე დაიყოლიო. ეს ინიციატივას თუ შედეგო აღმოჩნდა ხელისუფლებას დასავლეთისთვის სათქმელი მაინც ექნება. ჩვენ ყველა ღონე ვიხმარეთ, მაგრამ რადიკალებთან ლაპარაკი შეუძლებელი აღმოჩნდა.